მოგესალმებით, დილამშვიდობისა ჩემო ძვირფასებო. აბა, როგორ ხართ ჩემო მეგობრებო, როგორ ხართ? იმედი მაქვს, რომ ყველანი კარგად ხართ და კარ განწყობაზე. მე მოგესალმებით რაჭიდან, მეგობრებო. რაჭაში ვართ, დილა ჯერ ძვირფასებო და ეხლა დაგათვალიერებინებთ. შაურის ტბაზე ვართ. ულამაზესი ადგილია. ულამაზესი, ძვირფასებო, ძალიან ლამაზი ადგილია. ძალიან სუფთა ჰაერი, ფილტვები ივსება, როსუნ თქავ პირდაპირ, ისეთი ძალიან კარგი ჰაერია. ეხლა გაჩვენებთ ტბას, ტბის გვერდზე ვარ ზუსტად. მე მიყვარს რაჭა. ძალიან მომეწონა. მომწონს ძალიან. ბატონო. ხედავ. ნახეთ, ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ ძვირფასებო, რა ლამაზია აქაურობა. კომენტარი არ ასჭირდება რა, ისეთია ყველაფერი. მწვადი უნდა შევწვათ. ცოტა ჩავალი ხლა. ჯან არ ჩახვიდი მან. რატო? მოფხნილი გზა რა. არა უშო, ნენელა. ჩავალ და ახლოდანაც მინდა რომ გადავიღო. მოხვიდე მათე. მართლა ძალიან, მაგრამ მომწონს. მართლა ძალიან, მაგრამ მომეწონა. ჰაერია უმაღლესი. არ ვიცი, როგორ გადმოგცეთ. ძალიან კარგი ჰაერი. აი, ეგრევე იგრძნობა რა, რომ სუნთქავ ფილტვები რაღაცნაირად ივსება ამ ჰაერით, არ ვიცი. სასწაული ბუნება, სასწაული. შაორის ტბა ასე ქვია. ჩვენი ლამაზი საქართველო როგორ მიყვარს. დედა როგორ მიყვარს. რა ლამაზია ყველა კუთხე. აბსოლუტურად ყველა კუთხე ულამაზესი გვაქვს. ნახეთ. დიდებული ადგილი. ჩემ მაცაცერას უყურეთ. ნახეთ ჩემი მაცაცერა როგორ ადის. ციოდა დილა ზვირფასებო, მათესაცვია შიგნიდან ჟაკეტი, გარედან კიდე ჩავაცვი. ბატონო!
გადაგიღებ მოვიდე. გლეზეთ გეხარ, მოვიდე დედი ახლოდან გადაგიგებ. მეროდება გადამიღეო. მოვდივარ, მოვდივარ, სიხარულო. როგორ მიყვარხარ, მათე? ნელა დედი, ნელა. ფთხილად მან, ფთხილად იყავი. მოვედი, აბა. დადექი ხო, გადაგიყო. ხომ იხარ გადამიღეოთ? დედა, როგორი მაგარი ბიჭი ხარ შენ, ჰა? ირემივით არ ახტუნავს. ნახეთ? უფ! მოგვესალმი, აბა, ხელი დაუქნიე. მოგესალმებით, მეგობრებო. რაჭიდან. მოგადამიღო. ხა? და რო ჩამოდივარ, მოგადამიღო. ხა? გადაგიღებ რა, მერე რა. აჰა, ჩამოხვით. ეხლა ნენელა წავით ის. ცოტა მაღალიდან ნავი. აა, მერე კიდე სხვაგან უნდა წავიდეთო, მათეს არ უნდა, რა თქმა უნდა, სახში წასვლა. რა თქმა უნდა, მათეს არ უნდა. ჰა, მათე. ფთხილად დე. ჰოი დედა, შენ ძალიან მასაცერობ ეხლა. ჰა? მე რა სიტყვი, არა მასაცერობ? მოდი, ხელს მოკიდებ, დამოგიყვან. მოიტა ხელი. მოვე, არი, არი დე. არი, პატარა ხარ, რო ჩავარდე? აბა მათე. ჰაი, იქიდე. შუაში. კი, შუაში, კიდე რო ჩავარდ. წადი. არა, ქედან უკვე აღარ არის საში. ადი, ადი, ადი. სამოსახანელაზე გაკატაო. წადი. არა, მანდეთ არა კაცო. ა კაცარი, იქ რაზე წავიდეთ, როცა აქ არის, წადი. ბოლში გამოდი. ჰო, мама, мама მცეცხლიან თო და? წვადებ შევწყოთ. ხო, წამოდედი. კი, კი. ხოთა ხელი მო. წადი, წადი. აი мама, мама. იქი თונה დაჭთე. ისე მიბრუნდი. ეგა უკუკუ. არ არის უკუკუ. უკუკუ. შენაც. ეგა სწორედ ძიდებოდა აი. მოგწონს? ეგა კარვის გაშლა. უძრო არა, უჩინარია და შუაში ნარო გამოგიგდავს, მათემ გამაჯავრა. გადამირე. აკონცეტა. ოცნა გავგზავნე. მე როგორ გავგზავნე და ეკოცნა? მე მიყვარს რაჭა რო აწერია, ნიკა გადაუ. აა, მოდი ახლა შენი კატავე, ნიკა. არ ჩ
ჩემი ბიჭები კატაობენ. ო, უკუღმა კატაობენ. არ არის უკუღმა, მანდეთა ჩანს ტბა და ლამაზი მანდეთ არის. ნიკა, არ გადახდე ტბაში, ნიკა. ძალიან სწრაფად ნუკატაობ. არაფერი. მანდ დავიჯდე. სადა ვართ ახლა მათ? შაორის? შაორის ტბაში. ტბაზე. და სად არის შაორის ტბა? იქ რა ეწერა საქანელაზე? ვინ რა მიყვასო მეო? შაორის. მე მიყვარს რა? შაორის. რაჭა. მე მიყვარს? რაჭა არა. მე მიყვარს რაჭა, ეგრე ეწერა. კი, ეგრე ეწერა მათე, მე მიყვარს რაჭა. ჩვენი წვადებიც დაიბრაცა. ასე. ისეთი სუნი დგა. მათეს დაეძინა ჩემი ლამაზი ბიჭი, დაეძინა დედას სიხარულსა. ნიკაც რა ვიცი, დაიღალა ალბათ უკვე. ზუღაზე წყლიდან არ ამოდიოდა საერთოდ, უწყალში იყო და ესეც წეებს. ასე ჩემო ძვირფასებო, ერთი დღე გავჩერდებით ალბათ. აქ და მერე წავალ სახლში. ჰა? ვიფიფიფ, როგორ გამოიყურება? გემრიელად. ვიყოფა მე, ხო? კი, როგორ არ გვეყოფა კაცო? წამიქი წავდით. რაჭაში პირველად წამწვადს. საერთოდ პირველად ვარ შაურის ტბაზე და დიდებულია რა ამ ჰაერზე წვადი შეწვადა. პიკნიკი მოაწყო, ძვირფასებო სასწაულია მართლა. თვალებისა და ხუჭულია. ემწუთას გაიუჭა და ნესა ჩავს დალებ და ხუჭულია ისე ვაზინა. მათე მოიხედი აბა. ზინა. შეგდგია ზინა. ზალპეტკი აიღებ. აჰა, ზალპეტკი გამომართ გეწუწება. აი დედი. ეს მასი ჩამლეს სამათე. ეს ჩამა გალები არ გაუკეთე. იდა მოუჭრა კიდე. დედი კაია. თვალები გაახინე. ოუ, კარგი მათე, ჰა. მართლა გძინავ მათე. წურწური გადა. მიდი ფეხზე დადე კიდე გერჭა ამა. ძალიან დაიწყე. ზინავს და როგორ დადგეს ფეხზე აბა. ადე დედიათ. აბა მოიხედე პატარა. ბატატი გაიგუძე. ოჰო, ეხლა სპეციალურად აღარ ახეს ხო ნიკა თვალებს. თვითონ მომძინავს. გაიგუძე ეხლა აღარ აგძინავს. თვითონ ამ ზემი. აა. საყვარელია რა ტიპი ხარ მათე. შემოგევლოს დედიკო შედა რა, ბაგარი ბიჭი ხარ. Thank you.
ვისთვის მისე ირნობს? ვინ ეს ხარ? ნახე რა საყვარელია.